საღამოშვიდობის აღმალოთრომ გვიყურებთ. ესა ახალკაცის матриცა, გადაცემა რეალობაზე, რომელშიც ცხოვრობ და რომელსაც ხშირად არ გვიჩვენებენ. матриცის პირველი ელემენტი დღეს რემარკაა. სულში შეხარება. დღევანდელი რემარკის თემა ჩვენივე არხია, მეცხრე ეთერშია, ჯერჯერობით ძალიან შეზღუდული მოწყობლობით, მაგრამ მაინც. თუ კი ამ წუთებში მხედავთ, ესე იგი იცით, სად და როგორ შეიძლება ჩვენი არხის დაჭერა. თუმცა ყოველი შემთხვევისთვის მაინც კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ჩვენი გადაცემების ყურება შესაძლებელია Global TV-სა და Turksat-ის თანამგზავრებით, ასევე ინტერნეტში, მეცხრე არხის Facebook-ის გვერდზე. რაც მეტი ადამიანი შეძლებს კონკრეტული პასუხის გაცემას მეცხრე არხის მოწყობლობის ტექნიკური დეტალების შესახებ, მით უკეთესი. ახალი ტელეარხის გამოჩენა ნებისმიერი ტელევიზიის ნებისმიერი ქვეყნისთვის ღირსშესანიშნავი ამბავია. იდეაში რაც მეტი მედია საშუალება არსებობს კონკრეტულ ბაზარზე, მით უფრო მრავალფეროვანია საინფორმაციო ველი. მით უფრო მაღალია მოსახლეობის ინფორმირებულობის ხარისხი და შესაბამისად მით უფრო კვალიფიციურია მათ მიერ მიღებული გადაწყვეტილებები. საბოლოო ჯამში ტელევიზიის, გაზეთების, რადიოს და ყველა სხვა ორგანიზაციის მიზანი, რომლებსაც კრებითად მედია ეწოდება, სწორედ ეს არის. თუმცა ჩვენს ქვეყანაში ვითარება ოდნავ განსხვავებულია. შესაძლოა ამაში ჩვენი უახლესი ისტორიაა დამნაშავე. შესაძლოა რაიმე სხვა მიზეზიც არსებობს. მაგრამ ფაქტია, დღეს საქართველოში ტელევიზია თუ ისე უახლესი წარსულის ტერმინოლოგიას დავესესხებით, მასებზე ზემოქმედების საუკეთესო იარაღად დაგიქმება. ჟურნალისტები კი იდეოლოგიური ფრონტის მებრძოლებად. მეცხრე არხის შექმნა გახსნასთან დაკავშირებული პერიპეტიები ყველაზე მეტად ცივი ომის პერიოდში გადაღებული ცუდი საბჭოთა დეტექტივის ასოციაციას იწვევს. ყველაფერი ჟანრის კანონების მიხედვით განვითარდა. თვალთვალი მოსმენა, პატარ-პატარა დივერსიებიც კი. უკვე მესამეთვია, რაც კუდის თუ სოდის თუ ასოების რაიმე სხვა არანაკლებ უცნაური და სახალისო კომბინაციის დასათაურებული სახელმწიფო უწყებების თანამშრომლები ტელეკომპანიისკენ მიმავალი გზის ისეთივე ატრიბუტებად იქცნენ, როგორც მისგასწრუ გაშენებული ნაძვები. არეზარებად დგანან, გვიყურებენ, გვაკვირდებიან. მოკითხვა მათ. ბრძოლის ბევრად უფრო საინტერესო მეთოდები აითვისა კიდევ ერთმა სახელმწიფო უწყებამ. საქართველოს მთავრობას უყვარს საკუთარი წარმატებული გამოცდილების სხვა ქვეყნებისთვის გაზიარება. თუმცა საეჭოა საბაჟო სამსახურის ნოუ-ჰაუ ცივილიზებულ სამყაროში ბევრი მიმბაძველი გამოუჩნდეს. უფრო მეორე მსოფლის ომის დროინდელი მეთოდებია. თუმცა ამ შემთხვევაში სახელმწიფო პარტიზანული რაზმების აპრობირებულ ხერხებს მიმართავს. მადლობა ღმერთს, რომ პარტიზანებისგან განსხვავებით სახელმწიფოს მოწინააღმდეგისთვის განკუთვნილი წვირთების გასანადგურებლად სარკინიგზო მაგისტრალის აფეთქება არ ჭირდება. რასაჭიროა დინამიტი, ბიგფორდის შნური, დეტონატორი. ბევრად მარტივია არასასურველი ტვირთი, მაგალითად ტელეკომპანიის ნორმალური სრული ფორმატით მაუწყებლობისთვის აუცილებელი აპარატურა საბაჟო ტერმინალში შეიტყო და მწყობრიდან გამოიყვანო. ადვილია, მაგრამ ერთი დიდი მინუსი აქვს. მომწოდებელი კომპანიებისთვის საქართველოს სახელმწიფოს ავტორიტეტზე მნიშვნელოვანი საკუთარი კეთილი სახელია. ამიტომ სულაც არ არის გამორიცხული უახლოეს მომავალში საქართველოს სახელმწიფომ, ანუ მარტივად რომ ვთქვა, თქვენ და მე სხვადასხვა სასამართლოს გადაწყვეტილებით ამ კომპანიების სასარგებლო ჯარიმების გადახდა მოგვიწიოს. დღეში გავარდნილი პარტიზანებისგან განსხვავებით საბაჟო სამსახურს იურიდიული მისამართი აქვს და მისთვის პასუხის მოთხოვნა ბევრად უფრო მარტივია. თუმცა შევეშოთ საბაჟოს და ზოგადად ქართულ სახელმწიფოს. სხვებზე საუბარი უმადური საქმეა, უფრო საინტერესო კითხვაა, რატომ აღიქმება მეცხრე არხი სახელმწიფოსთვის, ან უფრო სწორედ მართლობაში მყოფი ჯგუფისთვის ტრად. ცხადია, მთავარი პრობლემა ჩვენი არხის ფლობელია. რაც უნდა ეწეროს საჯარო რეესტრის ამონაწერში, ვინც არ უნდა იყოს ტელევიზიის ოფიციალური მეპატრონი, მეცხრე მაინც ბიძინა ივანიშვილთან ასოცირდება. რამდენად შესაძლებელია პოლიტიკური ამბიციების მქონე ადამიანთან დაკავშირებული მედია საშუალება ინფორმაციის ობიექტურ წყაროდ იქცეს? რამდენად დიდია საფრთხე, რომ მეცხრე არხი ქართული ოცნების ერთ-ერთ პოლიტიკურ დანამატად იქცევა? და უფრო მარტივად, ვინ ვარ ჩვენ და რა პრინციპებით ვიხელმძღვანელებთ მომავალ საქმიანობაში? ყველა ამ კითხვაზე ჩვენ შემდგომ რუბრიკაში მეცხრე არხის გენერალური დირექტორი კახა ბექაური ისაუბრებს. საღამოშვიდობისა კახა. თავიდანვე პირდაპირ დავიწყებ. ჩვენ ვართ სახელმწიფოს მტრები, ესე არის ეს. რა თქმა უნდა არ ვართ სახელმწიფოს მტრები, რაც არ უნდა ილაპარაკონ ჩვენ შესახებ, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, მტრები ვართ, ვინმესი, ჩვენ ამ ქვეყნის შვილები ვართ, ამ ქვეყნისთვის სიკეთე გვინდა და ვიღწვით ყველანი ჩვენ, ყველა ჩვენთაგანი, როგორც სხვები ამ ქვეყნის სასიკეთოდ. თუმცა ეს სახელმწიფო არ არის ის სახელმწიფო, რომელიც უნდა ადამიანს მოწონდეს. ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა არის სხვადასხვა მოსაზრება, ზოგს მოსწონს ეს სახელმწიფო, ზოგს არ მოსწონს ეს სახელმწიფო. ჩვენი პრიზმიდან შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ჩვენ მედია პრიზმიდან შეგვიძლია ვილაპარაკოთ, ჩვენ არ მოგწონს ის მედია გარემო, რომელიც ამ ქვეყანაშია. ამიტომ მეცხრე არხზე შეიკრიბა ადამიანები და დაემატება კიდევ ის ადამიანები, რომელსაც არ მოსწონს დღეს საქართველოში შექმნილი მედია გარემო და
იღვაწებს იმისთვის, რომ შეცვალოს ეს მედია გარემო. შეცვალოს, რას ნიშნავს შეცვალოს მედია გარემო? რა არის, მოდი, ყველა კომპანიას თუ ამას ეს ბიზნეს უდად მიუდგებით, ყველა ბრენდს აქვს თავისი სათქმელი. რა აქვს სათქმელი მეცხრე არის? მეცხრე არის აქვს სათქმელი ის, რომ ეს მე მგონი უკვე დასაწყისშივე ჩდება და გამოჩდა და გამოჩდება კიდევ. მიუხედავად იმისა, რომ სულ 1 საათია საცდელი მაუწყებლობით მეცხრე არხი ეთერში გადის, მე მგონი ის ბრენდის, მეცხრე არხის ბრენდის აიდენტიკა, ეგრეთ წოდებული, ის პრომოები, ის სტიხრები, რომელშიც გამოხატულია ჩვენი კონცეფცია და რომელსაც კიდევ უფრო მეტ სიხილავს მაყურებელი, ალბათ ადვილად მიხვდება მეცხრე არხის კონცეფციას. ვინ ვარ ჩვენ და რა გვინდა ჩვენ? დიახ, თანამ ამაზე გადავალთ, მინდა კითხოთ ბიძინა ივანიშვილის ფაქტორზე. ტელევიზიას ყავს ფლობელი, ტელევიზია არის ასოცირებული ბიძინა ივანიშვილთან, ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელსაც სურს პოლიტიკური კარიერა გაიკეთოს, გახდეს ქვეყნის პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე, პრეზიდენტი, რაც უნდა. რამდენად შეიძლება ასეთ პირობებში ტელევიზია იყოს დამოუკიდებელი, ესაზე ჩვენ საუბრობთ. შეიძლება, მარტივად შეიძლება ამაზე პასუხი და ჩვენ ამას დაინახავს მაყურებელი ჩვენ ეთერში, რომ ეცხრე არს ექნება დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა, რომელიც ძალიან ბევრს საუბრობენ ობიექტურობაზე, ძალიან ბევრს საუბრობენ მიუკერძოებლობაზე. მე ერთი რამე შემიძლია, ის ობიექტურობაც არის სუბიექტური, ხო? სუბიექტური პრიზმიდან იყურება. ობიექტურობა არის სუბიექტური. ხო. იმიტომ რომ სუბიექტები ამბობენ და მსჯელობენ ობიექტურობაზე, ხო? მთავარი არის რა? მთავარი არის სინამდვილეში ის, რომ ყველა ჟურნალისტმა, ყველა ადამიანმა, ყველა ტელევიზიაში მომუშავე ადამიანმა დასვას ის კითხვები, ანუ დაიცვას ჟურნალისტური ეთიკა და სტანდარტი. რას გულისხმობს ეს? გულისხმობს იმას, რომ არ იყოს შეზღუდული, ანუ არ დავამახინჯოთ ფაქტები, არ მიუჩქმალოთ ფაქტები. დავსვათ ყველა ის კითხვა, რაც საზოგადოებას აღელვებს, ხო? არ დაიმალოს არც ერთი კითხვა. თვითონ ბიძინა ივანიშვილის პოზიცია როგორია? თქვენ თავისთავად კონტაქტ მასთან შეხვედრა და არაერთი გისაუბრიათ. ხვდება თუ არა ის, რომ რეალურად ქვეყანაში ობიექტური მედიის არსებობა ბევრად უფრო მომგებიანი არის, თქვა, პოლიტიკური სივრცის გასახსნელად, ვიდრე, ნუ, რა ვიცი, პიარ დეპარტამენტის დანამატი შექმნა მეცხრე არხის სახით, რომელიც, თქვა, საწინააღმდეგო ინფორმაციას გადასცემს, ეგრეთ წოდებული სამთავრობო არქივისგან განსხვავებული ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ხვდება და მეცაც გეტყვით, რომ საჯაროთაც მას არაერთხელ უთქვამს ამის შესახებ და მისი პოლიტიკაში მოსვლის მიზანი სხვა პოლიტიკურ მიზნებთან ერთად მედიას თუ გულისხმობთ, ხო, მან ეს არაერთხელ საჯარო დააფიქსირა, რომ მისი მიზანია, რომ გათავისუფლდეს, ანუ ჟურნალისტები, მედია საშუალებები გათავისუფლდეს წნეხიდან, აღარ იყოს დაკვეთა ხელისუფლებიდან, როგორც დღეს ხდება, და არც ერთი პოლიტიკური ძალიდან, და მართლაც მათ მედია საშუალებებმა და ტელევიზიებმა დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკა განახორციელოს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამაზე გვქონია საუბარი და იგივე აზრი აქვს მასაც. მთავარი აქ რა არის? მთავარი არის ის, რომ ტელევიზიამ შეძლოს, ანუ დღეს პროპაგანდის წილ, ანუ პროპაგანდით პასუხი პირდაპირ მარცხია იმ მედია გარემოს გაუმჯობესების მიზნით, რაც დღეს ჩვენ გვაქვს საქართველოში. ანუ დღეს ერთადერთი, რითიც შეიძლება ამ მედია გარემოს, ანუ პროპაგანდისტულ უერთს ვებრძოლოთ, ეს არის სიმართლე. ეს არის ყველა იმ კითხვის დასმა, არც ერთი ფაქტის, ანუ ყველა იმ თემის ამოწევა საზოგადოების სამსჯავროზე და ყველა იმ კითხვის დასმა, რაც საზოგადოებას არეულობს. მე ამინდა, ხო, ძალიან უხეშად გამოგივიდეს, მაგრამ ჩვენსა და ბიძინა ივანიშვილის შორის თქვენ გახართ. შესაბამისად, ყველა ჩვენი პრეტენზია თქვენთან იქნება. მზად ხართ, რომ აი გაგვიძლოთ ამ ჟურნალისტ ადამიანებს, რომლებიც მიჩვეული ვართ თავისუფლებას, უკონტროლობასაც კი გარკვეულ წილად. რამდენად თქვენამდენადაც ნომერეთ თქვენ? რა თქმა უნდა, მზად ვარ და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის პირველი ჩემი ამ ამპლუაში ყოფნა. გარდა, თქვა, საზოგადოებრივად სახელმწიფო ტელევიზიის გარდაქმნისა და რეორგანიზაციისა, კიდევ აქამდე მეცხრე არხამდე მე ორ ტელევიზიას ჩაუყარე საფუძველი, მზეს, ტელეკომპანიამ მზეს და შემდეგ უკვე მაესტროს, რომელიც გასართობი არხიდან საინფორმაციო არხად ჩემი ხელმძღვანელობის დროს გადაკეთდა და საზოგადოება მიწის, რომ არერთხელ მოხვედრივალ ანალოგიურ ქარტეხილებში. ამიტომ ეს ასე ვთქვათ, მზაობაა ჩემი ამ თვალსაზრისით. კარგი, ძალიან მოკლედ,
Убралось метриархис, чем другом гегмерзе. Залиан был рядом я не рекал, залиан был рядом я не у социальных кселебщи постав, что уже хлам убил. Была заинтересов зраих не бадо, рого рих не б. Первый рикшит, а вистава цхадия, сад че излеба, первый метриархис куреба, первый дрес, марто сами варианты, я хорошо смотрю, кто бы, зали труксаты, глобал эртис архебида, а себе, ну, интернеты. Рамды на двух шансы, но, кто пропал аудитория, будет. Эзек Рогурченко Гоги Аметабзе, чем глобальный сателлит, ану сателлитуры Маутского Гоги цел добит, и свисат сав, сателлитур Тевшина, Митриали Мулия, Турксадзе, Машеулия, Мецхриархи, сателлит Маутского Гоги Смиреба, а севе чвен Маутского Гоги интернет из Пактобриот, Уэлла платформа зе, эсарис лайвстрими, ромели цакутар вебгвердзе, пирдапири эцери транслирепс, лайвстримидан, а севе Facebook пейджи, сакутар Facebook пейджи лайвстримит Маутского Гоги, на асеве чуем гуакс чуени YouTube ченели садац эгрец одебули ондеманд принципит давицкапт маутрэвлобас ану чуени ойла сюжеты чуени ойла гадаце матушту ли икне бада шеса вам исят YouTube за че улият находда чуен сану мецхриархис Facebook пейдж зе рад шехеба сакабелу маутрэвлобис гапартуэбас ам этап зе мимдинариобс мола паракевеби ойла сакабелустан чуен официалот мимартет ойла сакабелус Ромелтаган, холод, Global TV, Ганмивирет, Дадебити Пасухи, Пакет, Чичарту, Шесахеп, Данарченептан, Мимдинарев, Смола Парак, Эбада Меяруар, Уимедот, Медарцун, Булювар, Имаширом, Тандатан, Капартовдеба, Мецхриархи, Смаутровлу, Бисариали, Дасхуасака, Белу, Бичартавен, Имиторов, Чуем Пактобривот, Могдис, Вигепт, Сакутари, Социалурик, Сакутари Гвердинас, Facebook Page, АСВ. Мусахлеуба ძალიან, ანუ დიდი молодиния, да იყო да არის მეცხრეარხის ეთერში გასვლის молодиния, да შესაბამისად ჩვენ ვიცით რომ აბონენტები საკუთარ საკაბელო მაუწყებლებს აწუხებენ ძალიან, თხოვენ მათ მეცხრეარხის ჩართვას, ამიტომ ჩვენც გააქტიურებული ვართ მათთან მოლაპარაკების თვალსაზრისით და ისინი უახლოეს მომავალში მეფიქრობ რომ ეს არეალი გაფართოვდება. რაც შეეხება შემდგომ, ანუ გეგმებს, მეცხრეარხის გეგმებს ჩვენ დღეს 9 საათზე დავიწყეთ საცდელი მაუწყებლობით მაუწყებლობით ვართ ეთერში. ეს გულისხმობს იმას, რომ ყოველდღიურად ახალი ამბების გამოშვება, რომელიც უკვე გავიდა ნათია ლაზაშვილთან ერთად და მე ასევე ვისარგებლო მინდა შემთხვევით და მიულოცო ნათიას 9 წლიანი პაუზის შემდეგ წარმატებული ეთერი, ძალიან წარმატებული ეთერი და ამის შემდგომ შენი გადაცემა ასევე ყოველდღიურად იქნება. Чуен асеве дризган лобаши гвекне бауриса информацию гамошеба, сам саадзе да ексаадзе ромасад сопу чакуетадзе цаайкуанс. Чуен уахлуис периодчи шевецдебит ром месаме са информацию гамошеба тормет саадзе гаушуат. Чуен мушаобт асеве тоджин ури форматис сатиру, политикур сатиразе шаворамишвили студия станертад да хвецаут формац да ме имеди максуру уахлуис мамуаши есе цикнеба састели мауцовлобис етерши. Да данарчени етери ан мауцовлоба икнеба 15 საათიანი, დღის 12 საათიდან ღამის 3 საათამდე. Დანარჩენი ეთერი შეივსება ამ ეტაპზე ფილმებით და დოკუმენტური ფილმებით, ხოლო დაახლოებით ორ თვეში, ანუ ზაფხულში, ჩვენს რუყოფილი ფორმატით, ანუ ახალი ამბების ფორმატით, ანუ მეცხრეარხი იქნება საინფორმაციო ფორმატის არხი, სრულყოფილი ფორმატით გავალთ ეთერში. დიდი მადლობა, კახა, ჩვენი ფორმატი ითხოვს რა შეგაწყვეტი მას სიტყვა და დაგემშვიდობოთ. ეს გახლავთ ჩვენი გენერალური დირექტორი დაგვპირდა კარგ რაღაცებს შევამოწმოთ. რაც შეეხება მედიისა და პოლიტიკის თემას, ამ თემაზე ჩვენ საუბარს განვაგრძობთ, თუმცა არა მხოლოდ მასზე. შემდეგ რუბრიკაში მოქმედი პირი ჩვენი აწ უკვე ყოფილი კოლეგა ელისო ჩაფიძე. Როგორც დაგვპირდით რეკლამის შემდეგ მატრიცის მორიგი ელემენტი. მოქმედი პირი დღეს ამ რუბრიკაში ელისო ჩაფიძე ჩვენ ყოფილ კოლეგას აწ უკვე პოლიტიკოს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წარმომადგენელს ხვდებით. მოგესალმებით გოგი, პირველ რიგში გილოცავთ მეცხრეარხის ეთერში გასვლას. Მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი დღეს გახარებულია, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ბუნებრივი არ გვინდა პირდაპირი ასოციაციები იყოს მეცხრეარხსა ჩვენ პოლიტიკურ კოალიციას შორის, დიახ, ყველა ადგილას, სადაც ჩვენ ჩავდიოდით მოქალაქეებთან შეხვედრის მიზნით, ადამიანები გვეკითხებოდნენ პირველ რიგში, როდის გავა მეცხრეარხე ეთერში. ეს იმას ნიშნავს, რომ ამ ადამიანებს ჭირდებათ არა პროპაგანდისტული, კიდევ ერთი პროპაგანდისტული ტელევიზია, არა რეალური ჟურნალისტობა, წამყვანობა წამართით უცებ ეთერში. გამოგვიდით ისე, ხوار დაბრუნდებით უკან.
Ара, политика сейчас. Мне чем и политику, и мизне би полом те унда канва хорцел, ампиро би цаведи политика си. Сана политику не зема бумиво. Да, шемдек даву брунде би исет сакми ано бас рад ме мигуар. Карги, сана политика за саубар да уйцвет, бинда изо мецхриар за саубар и гармар зот, кой нусме бит, чем и батон каха саубарс. Да, ма интересепс, ткой рогорс политику си, укой, ту ацно бере, втим нас ром мецхри архи уна игос даму кидебели архи. Ту, ма инспикров, тру, чуен каркуцилас, Твоји пропагандистули нацилис роли у нашеја срус. Ара, Гоги, пирвел рикши ме упикро, пром сазогадој ба шчирдеба исетит елекомпанија ромелиц концентрире булікне, бада мокала кејбис хмас мијат одепс хели суплебас да опозицијур партијепс. Ара, витар шем тхојваши, саубари земудан којемотану, драгац исетит онит, авторит арулит онит, сазогадој бис магали пени ден дабали пени сген. Ме упикро, пром, пирвел рикши, ткен, унда моусминот амом вчевлепс, унда моусминот мокала Зогада, чуени политикури коалицијс ми мартат сунда икос, тунда четстом ебзе мити теба, им твал сазреси, чуен упро наклеп шетстом ебз да ушвеб, тудра чуени моци нагам дегем хале ромелц, овал дхи урад ушвеб, су амрав шетстом ебз да ткен, ами шетстах ебз, тунда мият одот информација са зогадо ебз маграм, чуен арга урби варт критика си мит омном, чуен варт залиян тлиери политикури коалиција, ромелцац мокалак ебз проблеме би шет оба, Чувствуешь ли к неба, талия нишмеловани и мисатвис ром шевимушаот мати гадач рис гзеби политикури твал. Ели зоди са задре, есе територи ки дела параке, бодут кој тоа збори ки тхо гичте бодат. Тхо е гадав че ват мухалаке. Ват кој е тхо си формулира би. Вот формуле би ден да уицкат. Ори кој е ати тхо си за дапузнда тхо е партија. Та си мачле ки тхот ме талия нук мари собис гзноба, макам партија станда као шире. Ратом. Упросто е информација стан, разам партија шеехиба. Тау сукола за марте би ден да уицкат. Да уицкат пса таури. Оцнеба демократијули сакарто. Чем тој се партија сата уријарис. Но партија сата ури рогорт цеси цивилизабул нормалу. Кој кнемши а са хаус ам партија сопхедуло. Ма тој е нагаз лозунги да хот. Расништо. Есарарис лозунги коги демократијули квекнис мишене блоба. Ес каклдат чуер. Цина пребис таобе бисоцнеба, тергдале уле бисоцнеба. Про цина таобе бисоцнеба, че му карго. Исини арц хавробнен, арц дамоук идебел, да арц демократи у кваганаш. Чуен дгес дамоук идебел кваганаш ют хавроб. Залиям дзиме и арабитач рилобе бит абхазети, самхретосети. Ану гортертили, картули, оцнеба ори цертили демократи у сакар. Эртим тели рва миятеди миллиони мокала керомели социалур дахмаре басит хол сахамци посаган. Сакартвелоши мацхавре бели адамијане би са ромле бит ставс практикула даусак ме блат тулијан. Узар мазари качирве ба социалури проблеме би са дасхојо проблеме би са пенсио проблеме би. Да чуен, ела ам проблеми с кадач разе, с кадач рисатви, салијан конкрет ул гзеп светеп, салијан конкрет ули програме би шетава за бе свапиреп, цазо гадач рисатви. Մատայի ջերոնրոմ սամի միլիոնի ադամիանիս գամոք ուեբա, դա սամի միլիոնի ադամիանիս խիրս է ուլից խորեբա, իսետ կվեղանաշի ռոգորից սակարտովելու, բունևրի վիրեսուրս է վիմ դիդար կվեղանաշի, ես ոտցնե բարարիս, ես արիս ռի Принципе би ертија. Ме ја намисменија политикури партија, арумангенистис, ромејц рагаса схвазела пара. Условамо, чуен, ина демократијули сакартово, чуен гуинда тависуплеба, чуен гуинда дамо гуинда боба. Рогор, ај, рогор, моми кај вице. Тхон пирвал рукши га интересет рогор ми мартуле бисари чуени партија, мога ксене тром партија да пуцнда да од да ер та април си, че риусти ци са министрос регистрација ши арга ут арабија. Чуен вап и реп тром титмис овал дги урат ми умартот риусти ци са министрос и ми са твис ром мат арг агму ачне трагат карг оули мизезеби чуени партија са твис хели ше сашлилот регистрацији ствал саз рисит, албат ерти твис вадаши. Исини муа
მოახერხებენ კვალიფიციური დასაბუთებული რეგისტრაციის გატარებას ინიციატივას. საქართველოს პირველ რიგში მინდა თქვენ გაგიჩნდათ შეკითხვა, როგორია ეს პარტია მემარჯვენია, მემარცხენია, რა პროგრამების განხორციელებას აპირებს, როგორია მისი ხედვა. ეს გახლავთ ცენტრისტული სახალხო პარტია, რომელიც პირველ რიგში იქნება ორიენტირებული ლიბერალური ეკონომიკის შექმნაზე, სოციალური სამართლიანობისა და სოლიდარობის პრინციპის გათვალისწინებით. თუ თქვენ შემეკამათებით და მეტყვით, რომ ლიბერალური ეკონომიკა და სოციალური სამართლიანობა არ არის, ძალიან ბევრი ადამიანი გვეკამათება ამასთან დაკავშირებით, ეს არის ევროპული გამოცდილება, რომელიც წარმატებით ინერგება. თქვენ აღარ ვართ 19-ე საუკუნის კრიზისია პრინციპში და ეს კრიზისი. თქვენ მოაყვებით ამ სახელისუფლებო პროპაგანდას, იმიტომ როდესაც რუსთავი ორი გადმოსცემს, რომ ევროპაში არის კრიზისი, მე ვისურვებდი, რომ ისეთი კრიზისი იყოს საქართველოში, როგორც გერმანიაში, საფრანგეთში ან შვედეთში. ახლა ეს აბსოლუტურად სახელისუფლებო პროპაგანდის ნაწილია, რომელსაც მე ვერანაირად ვერ გავიგე. არა, ამაში არ დაგეთანხმებით, რომ ხელისუფლების პროპაგანდა საუბრები, თვითონ ევროპელები წერენ იმის შესახებ, რომ ქვეყანაში კრიზისია. არა მგონია ახლა მიხეილ საქართველოში ძალიან გავლენიანი პოლიტიკა, რომ მე მინდა ესეთვე კრიზისი იყოს ჩემს ქვეყანაში, როგორც არის გერმანიასა და საფრანგეთში. იქნებ უკრიზისოთ რამენაირად. არ გამოვა ისე უკრიზისოთ რო ვიცხოვრო. უკრიზისოთ გამოვა, მაგრამ საქმე იმაშიც არის, რომ ისინი თავისი ცხოვრების დონიდან და შემოსავლებიდან გამომდინარე საუბრობენ იმის შესახებ, რომ თუ მათთან მაგალითად 5-10%-ია უმუშევრობა და გერმანიაში არის 5 მილიონი უმუშევარ, ეს არის უდიდესი პრობლემა მათთვის, მაშინ როდესაც ჩვენთან მოგახსენეს 50%-ზეა საუბარი ადამიანებისა, რომლებიც თავთვლიან დაუსაქმებლად, ხოლო 16% აბსოლუტურად დაუსაქმებელია სახელმწიფოს მხრიდან და არანაირი პროგრამები არ არსებობს. როდის იქნება შესაძლებლობა ვიხილოთ პროგრამას? მე ვფიქრობ, რომ მაისის ბოლოსათვის აბსოლუტურად ჩამოყალიბებული სახით ჩვენ შეგვიძლია მოგაწოდოთ ყველა მიმართულებით. იქნება ეს საპენსიო რეფორმა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი პენსიონერი ბუნებრივია ჩვენგან ელოდება ინფორმაციას, ასევე ჩვენი ინიციატივა მინიმალური შემოსავლის და საშემოსავლო გადასახადისგან განთავისუფლების შესახებ, ყველა მოქალაქის დაზღვევის შესახებ არის ძალიან მნიშვნელოვანი, თუმცა ხელისუფლება ბოლო პერიოდში აკეთებს განცხადებებს იმის შესახებ, რომ ისინი ამას თავადაც განახორციელებენ. ჩვენ მივესალმებით ყველა ჩვენს ინიციატივას, რომელსაც ხელისუფლება ოქტომბრამდე განახორციელებს, ჩვენ მივესალმებით, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთი წვლილი ჩვენი ქართველი ხალხის. კარგი, ბოლო კითხვა მაქვს. 26 მაისს როგორც გავიგეთ, თქვენ აპირებთ დიდ თავკრებას, ეს იყო ამის შესახებ განახორციელება. რამდენთანაც მახსოვს თავიდან, როდესაც დაიწყო საუბარი ბიზნესმენიშმენტ პოლიტიკაზე მოსკოვაზე, ის კატეგორიული წინააღმდეგი იყო ყოველგვარი ესეთი სახალხო აქციები. მაგრამ მათ არ გამოურიცხავს აქციები და მე ვფიქრობ, რომ 26 მაისი, რომელიც ერთსა და იმავე დროს გახლავთ, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, როგორც საქართველოს დამოუკიდებლობის დღე, ქართული სახელმწიფოებრიობის, ასევე ეს გახლავთ ის დღე, როდესაც შარშან ჩვენ გავხდით ქართული ავტორიტარული სახელმწიფოს მხრიდან საკუთარი მოქალაქეების დევნისა და წამების დამკვლელობის. ანუ რაღაცები იცვლება, საბოლოოში ქუჩაში გამოსვლა გამოურიცხავს. არა, რა თქმა უნდა, ეს იქნება მშვიდობიანი აქცია, ბუნებრივია, სადაც ჩვენ გამოვხატებთ ჩვენს ემოციებს, ჩვენს პროტესტს. მე მინდა ერთ ფაქტთან დაკავშირებით გავამახვილო ყურადღება, ასევე რა ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს ჩვენი მაყურებლისა და მსმენელისათვის, ეს ეხება ბატონ ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებულ უსაფრთხოების საკითხებს. ჩვენ გვაქვს ყოველთვის სურვილი, რომ მას უფრო მეტი შეხვედრა ჰქონდეს მოქალაქეებთან, თუმცა ამავე დროს გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია, როგორც დახურული, ასევე ღია წყაროებიდან, რომ არსებობენ გარკვეული ხელითავები ხელისუფლებაში, რომელთაც სურთ მისი ლიკვიდაცია. ჩვენ უკვე პოლიტიკური პარტია შევქმნით, კოლექტიური ბიძინა ივანიშვილი, ასე რომ ჩვენს მიზნებს განვახორციელებთ, მიუხედავად იმისა, თუ რას მოქმედებს ხელისუფლება, თუმცა ვაფრთხილებ მათ, რომ ეს ძალიან ძიმე შედეგებს გამოიწვევს. დღეს თანა მე აქ მოვიდოდი წნორში ქართული ოცნების ოფის ესროლეს. ეს არის ძალიან ისეთი შემაშფოთებელი ინფორმაცია ჩვენ ყველანი, მე მგონი მეცხრიარქის თანამშრომლები, ის ადამიანები, რომლებიც რეალურ ოპოზიციას წარმოადგენენ, გრძნობთ თავს დისიდენტებად, თუმცა ვაცლავ ჰავას ჰქონდა არაჩვეულებრივი გამოთქმა, რომ ყველა ადამიანი ავტორიტარულ სახელმწიფოში, რომელიც ოდნავ განსხვავებულად აზროვნებს და პატიოსანია, დისიდენტები არიან და წარმატებებს გისურვებთ. იმედი მაქვს, რომ 26-ში შევხვდებით ერთმანეთს, ან 27-ში, და გვექნება საშუალება უკვე, როგორც თქვენ თქვით, პროგრამები და უფრო საგნობრივი საუბარი ქონდეს იმასთან დაკავშირებით, თუ რას აპირებთ და როგორ. ეს იყო ჩვენი რუბრიკა მოქმედი პირი, შემდგომ ნაწილში უკვე მართველი პარტიის წინასაარჩევნო ქმედებების შესახებ ვისაუბრებთ. აქტიურ წინასაარჩევნო კამპანიას განაგრძობს ნაციონალური მოძრაობა.
Президент дресс арвиса убрал. Ты сюда сул телевизорши. А хам пехи ешле бадаз лиузда барбатцев. Хам перехит спортули автомобили сачесузис. Упроса интересу вам что творишь. Национальный мозговой схват европейских медвебия. Ромелиц упро камеру ухасиат сатарис. Та телевизии с экранов зе ишь вятать чиндеба. Партии из лидеров мини крылобев смартфоны. Холод мастовле блебистус. Та уж того мастовле блебистан раим схва профессии задамиане птан. Шехудраши да наша улебриви араперия. Перехит рогур схватился типи сахантгоне лошицерия, мосахлео би схватился джупе би чартуло, ба сахант типо марту исаки тхепши демократи улиганы таре би заутсиле белици на пироба. Каргиан бавия. Тумса чуени конкрету лишем твоего и себе шорсарис крестомати ебши ахсери лидиализган рогур чуени тауроба ганман атлебле бизган. Ганман атлебле бзеудро могу я не бить. Тауис ход тауида. Чуени история залиен марти вида сул ранде не месит хваши етева. Та ахло би дерти квиристин уази субанши ресторан лазурши националури мозробис ароматгинле би педагогта джупше хтин. Масштабные срулисия утснобия, да, албат наклебат саинтересус. Самогород мартвели партии из Европы, чамуна твали ештамбичтави. Шинага сакмето да гантлебис министреби, парламенти вице-спикери, деда халакиз мэри. Сулесарис, шефтнен да шефтнен. Демократи улиганы тарэбис аутсилебилити напиробис амбавия. Тумса ковалтис, одесса ставробис Европы, тавис партиул хипосташи хтебия, нама твоим джгубс, пируэли китва цхадия финансов сехеба. Классикури китва, мартали русулата, амаграм маинсвитвы. А кто платит за банкет? Видом это сон политикури партии бишь сахеб кануши декемберши мигебулит сулебе вистанахват политикур партии бс. Экзали ба дамум чевлистуиз не бисмери сахиз момсахуре бис аназгауре бис гареше. Упасут гацева. Как судит натиям могеладзе. Национальный фрагур загмочта ахсут. Аравитари харджа бесар чоулебрив шехудра, аравитари харджа бе арчир деба. Ара амаз бек моведите чоулебрив ганмартеба могед ситрома. Ара пери аравитари гаму копили арис дарбазе, имисад шо месе чехудра бе моедхоз. Ара эхарамнишного бак, бесар чоулебрив, ам этапзе дарбазе гаму кайне були арис чоулебрива чехудра бе сатус. Айасе, аравин арапер зарихтис, гаму копилия, ресторани, ромелис вигаса зекутунис, упасут. Адга да гамо уго. Тависи еда расасунда има сизавс. Верц моведавеби. Амбасу кишем да газдарс каргавс китхва ратан хэбит иго. Шедзенили сацвави министрэбис да схва официалури пирэбис манканэбистуис. Танат циназдара чемизлия вивараудо расас бипасухэбин. Чуэн манканэб сацвави зори авзи авз да родесас партилу шекрэбэбзе давдивар националури мозраоби саларудан шедзенил сацвавс цуавт. Сахимцифо сахмэбзе ки бюджетидан гамо копилс. Исэв гамо копиламдэ миведит. Амитом аз нудавтрил мандебит. Арасамтвороб организацияби дремде ушедего дезебен Кутаиши, парламентис пшенеблобис деталур харштагрисвас. Ромелис тлиянубаши самуздат самет миллион лар сагематега. Амтанхаста шедаребит чашкинис автохарджеби арасериозулия. Митом этесом туки амтвалсазисит райме дарвева арсебовс контролис палата шеистаулис. Националур мудраобас дааджаримерс. Натия могеладзе могуквеба. Чуэн амбавз гаукет. Тулиц армусадгения романдени серьезули адамияни варкетилши. Гамо копил ресторанши конкретули мизнис гареши шеикриба. Схадия мизани арсебовс. Китхауба аргис. Зустад вицит. Педагоги биарьян мосахлеоба да педагоги биарьян ис адамиянеби, ромелсац гансакутребулат шчирдебат ганманатлебели, ану исени арьян гамтареби адамиянебтан, мосахлеобастан. Ყველა იმ საკითხისა, რომელიც სწორედ საჭიროებს უფრო მეტ ახსნას და უფრო მეტ ინფორმაციას. Როგორც დაგპირდით განმანათლებლობის თემასთანაც მივედით. Ხალბატონი რუსუდანი მართალია ნაციონალია, მაგრამ გულშველი ადამიანია. და პარლამენტში ყოფნის მრავალწლიანი გამოცდილების მიუხედავად ჯერ ვერ ისწავლა ის სპეციფიკური ენა, რომელზეც ქართველი პოლიტიკოსები საუბრობენ. თავისუფლებას არ მისცემ არვენტო. თუმცა ერთი რამ მაწუხებს. ახლად გამოჩენილი ქართველი განმანათლებლები ძალიან არ მომწონს. Ратом уна кавде сафранкет жеркиде метромете саукунеши Дидро, Вольтери, Руссо. Антундац Америкас. Схваташорис имаме метромете саукунеши Франклини да Джефферсони. Та ратом кавде чуен оздаме ертеши Мерабишвили, Шашкини да тундац Угулава. Раткодазе уаресия твитон гамтарев, сану педагогев, сану адамиянев, зромлевит, синамдилеши, твитон уна асрулевден, ганманатреблебис функциас, эс квалапери арацухевт. Мати азрит квалапери исемидис рогор сачируа. Залиам идода цотамети месаобра педагогебис шесахевтумса. Черерти тауз ганманатлебат артули да дидактикас чемистили арарис да меорис сакутар педагогебс цемпатевс. Матрица გრძელდება ჩვენ შემდეგ რუბრიკაში ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე ხანგრძლივი სამოქალაქო საპროტესტო მოძრაობის წევრები. ხელოვნებად ცოდნით თამარ ამაშუკელი და მწერალი ზაზა ბურჭულაძე. გუდიაშვილის მოედნის რეკონსტრუქციასთან დაკავშირებით. რეკლამის შემდეგ. Უკვე თითქმის 6 თვეა თბილისის ცენტრში ერთ პატარა მოედანზე, რომელიც ლადო გუდიაშვილის სახელს ატარებს, შესაშური ენთუზიაზმით რამდენიმე ათეული ადამიანი იკრიბება. Матим Таори Мотхона Моеданзе мдебари культурули мемкведреобис зеглеби шенарчунеба. Сапротесто акциеби мшвидобиан, маскарадул хасиатс атарებს. Тумца амквиридан акциебис моноцилеები гамцовებით იმუქრებიან.
Матрицы შემდეგ рубрикаში ხელოვნებად წოდნე თამარ ამაშუკელი და მწერალი ზაზა ბურჯულაძე. მოგესალმებით. ძალიან საინტერესო წყვილი კი ხართ თავის დროზე ორივე პრეზიდენტმა შეგრისხა თქვენ თქვენი რაღაც სხვადასხვა გამოსვლისთვის. თამარ, შერიგდით თქვენ ამ პრეზიდენტით, თუ როგორ არის? მე მგონია გუდიაშვილის მოედნის შემდეგ კიდე შერიგდებით ხო? არის, მე არ შევრიგებული ვარ. ნაწყენი ხარ. არა, ნაწყენი რო ყოფილიყავი, მაშინე უპასუხებდი. მე ნაწყენი არ ვარ, იმიტომ რომ არ ვიცი, რაღაც უზდელურ საქციელზე მე უზდელურად ვერ უპასუხო. კარგი. დიდი მადლობა. გუდიაშვილის მოვინას დაუბრუნე. თამარ, მოდი მოკლედ გავერკვე თვითარებაში, ხო? რამდენადაც მე ვიცი, გუდიაშვილის მოედნის ამბავი დაახლოებით ასე გამოიყურება. ვიცით, რომ ვიღაცა რაღაცას აპირებს, მაგრამ რას აპირებს არ ვიცით, როდის აპირებს არ ვიცით და რატომ აპირებს არც ეს არ ვიცით. ამიტომ რას ვაპროტესტებს, ისე ზუსტად არ ვიცით. არა, დაახლოებით ყველაფერი ვიცით. რთული ისეთი ჩახლართული ამბავია. 2007 წელს იყიდა ეს შენობები ქალაქის განვითარების ფონდმა, რომელიც არის დაარსებული მერის მიერ და შემდეგ 2007 წელს მე თელი 4 წელს განმავლობაში ეს შენობები ჰქონდა მიწოლებული. ხალხი გამოასახლა, ძალიან დამძიმდა ფიზიკური მდგომარეობა და 2012 წელს იშოვა ინვესტორი ავსტრიული. შეიძლება ითქვას, რომ 4 წელი ეს თქვა შეგნებულად ელოდებოდა, როდის დაინგრეოდა შენობა. ესეთი ეს პრეცედენტი არის იმელი შემთხვევაში, პურის მოედის სახლების შემთხვევაში, ანუ ეს გავრცელებული პრეცედენტია 2012 წელში მიშოვა ინვესტორი ქართული ავსტრიული კომპანია ირაო მაგნატ გუდიაშვილი და ეს შენობები გაყიდა. აი როგორც კი ჩვენ ეს ამბავი გავიგეთ უკვე ხდებოდა ხელშეკრულების შედგენა, ამ წუთში იმ წუთში ჩავერთეთ ჩვენ ამ პროცესში, მიუხედავად იმისა რომ არამდე ჩართული ვიყავდით და მხოლოდ კეთით ყოველ თვე წერდით რომ მიხედეთ ჩვენობა გადახურეთ მაინც არანაირი რეაგირება არ იყო, მიუხედავად იმისა რომ კანონით ისჯება. აა ხელშეკრულებას და იმ წუთში როგორც გავიგეთ რომ ეს შენობა ეს რაღაცას მიყავთ რომ რამდენჯერმე ვნახე მე თქვა ტელე ეკრანიდანაც ვნახე, თქვა Facebook-ზეც ვნახე, სოციალურ ქსელებშიც თითქოს არსებობს რაღაც გეგმა რეკონსტრუქციის. შემდეგ გამოვიდა მერი და გადაწყვეტა რომ ეს არ არის გეგმა, ეს უბრალოდ რაღაცა ესკიზია. ანუ რეალურად მოდი ესე ვთქვა, თქვენ კი აპროტესტებთ, მაგრამ მერი ამბობს რომ საპროტესტო არაფერი არაფრის დანგრევას არავინ არაპირებს, არაფრის რეკონსტრუქციას არავინ არაპირებს. რა საპროტესტო? ის აი ეს პროტესტი დაიწყო პირველად იქიდან რომ ინტერნეტ სისტემაში გაჩნდა ავსტრიული კომპანიის პროექტი, რომელიც იყო ის შუშებით და რაღაც ბუქის შანელის მაღაზიები. ამას მოყვა პროტესტი, რომელიც მეორე დღესვე მერიამ უარყო, რომ ეს არ იქნება და გამოიტანა სხვა პროექტი, რომელიც არის 2007 წელს გაკეთებული, რომელიც ვადა გასულია, დამკისებული არ არის და ანუ ამისი გაკეთება შეუძლებელია, იმიტომ რომ ეს თავიდან კვლევას საჭიროებს, იმიტომ რომ ფიზიკური მდგომარეობა ძალიან დამძიმებული. გარდა ამისა, ხელშეკრულება, რომელიც ჩვენ დღეს მოვიპოვეთ, შეიძლება ითქვას, თემის ორი თვე ჩალჩობი და ნა ხელშეკრულების მოპოვებას იქ ძალიან ეს შავი წერია თეთრზე, რომ ჯერტი არაფერი არ წერია, რომ ეს შენობები არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და ეს არეალი არის ისტორიული კულტურული არეალი. ამაზე არაფერი არ წერია. არაფერი არ წერია ერთ რამეზე, რომ ამ ეს შენობა ამ შენობებს იცავს კანონი და მათ აქვს გარკვეული შეზღუდვები. თუმცა წერია ერთი რამე, რომ შენობების საყრდენი კედლები აშენებული იქნება ბლოკით, ფასადი მოპირკეთებული იქნება ძველი აგურით. ანუ ეს ვიღებთ ჩვენ ზუსტად იმას, რაც მეერად კოდისუბანში. კოდისუბანში ყველა სახლი არის ბლოკით აშენებული და მოპირკეთებული ძველი აგურით, ანუ არის ისტორიის წარსული სიმულაცია. ზაზას ქონდა სტატია ამ თემაზე, სიმულაციაზე, ზუსტად ფეიკი შენობები უწოდე რამდენთაც მახსოვს. რამდენად ტრაგიკულია ეს, მართლა ისე გულწრფელად ვიკითხავ, არის შენობები, რომლებიც დანგრევის პირას არის მისული. მოდი თავიდანვე ხოლმე მას ანგრევდა თორე ხელისუფლება ამას შეგნებულა. თუ ანგრევდა ცხადია, აქ საუბარი აღარ არის არაფერს. აი ზოგადად გოგი სანამ შეკითხავს და სამ შენ გამოგვაყავი შეგნებულად და შეუგნებლად. ორივე შემთხვევაში ჩემთვის ეს დანაშაულია, შეგნებულად და ანგრევ თუ შეუგნებლად. კი ბატონო, ხო და ამიტომ ამას თავიდანვეებოთ ამ ნაცილს, რომ ანგრევდა თორე ხელისუფლება ამას. უბრალოდ თქვა არის შენობა, რომელიც დანგრევის პირასაა და არის მე მგონი ეს პრაქტიკა მიღებული, რომ ეს შენობა ინგრევა და შენდება თავიდან, მისი სიმულაცია, მართლა სიმულაცია რა, ანუ არ არის ესეთი პრაქტიკა? რა არის ამაში ცუდი? ანუ იმიერ სახეს არ დაკარგავს ქალაქი. გასაგებია, ნუ აქ სიმულაკრასთან მივდივართ, მაგრამ რა კი ფართო საზოგადოების წინაშე გამოდივარ, ცოტა ცოტა უფრო პოპულარული ენით ვისაუბროთ. აქ საუბარი არის ავთენტურობის დაკარგვაზე.
როდესაც ჩვენ ჰქონდა არამარტო ფონდის წარმომადგენელთან შეხვედრა, არამედ თვითონ ამ ირაო მაგნატის ერთ-ერთ წევრთან, სწორედ ეს შეკითხვა დაუსმე მას, რომ ეს სახელი კარგებს, ირაო მაგნატ გუდიაშვილი, გარდასარეჭის, აი ზუსტად ეს შეკითხვა დაუსვი, რომ ავთენტურობას კარგავს ეს შენობები და გარდა შენობებისა მნიშვნელოვანია, რომ ის რელიეფიც კი შეიცვლება, რომელიც დღეს გვაქვს ჩვენ სახეზე, ანუ ის ისტორიული იერსახე მთლიანად იცვლება. რადგანაც ესე იგი ეს ირაო მაგნატის წარმომადგენელი მისვამს შეკითხვას, თქვენ იცით რას ნიშნავს ავთენტურობა? მე კი ვიცი, მაგრამ ამის განსამარტავად მოვედით. მოკლედ არ უნდათ ამაზე პირდაპირ ვიტყვი, რომ არ უნდათ ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მართვის მიმსგავსებული ეს უკვე ნიშნავს, რომ კარგია და მე იქვე დავაზუსტე შეკითხვა. თქვათ, ჯოკონდა, ლეონარდო და ვინჩის ჯოკონდა ფუჭდება. რა ვქნათ, ჩვენ გავაფუჭოთ ის? მივცეთ მას, ხო, განადგურების საშუალება თუ მოვიყვანოთ რესტავრატორები და შევინარჩუნოთ ჩვენ ის როგორიც გვაქვს და არა გადავხატოთ მართლა ხელს. მაგრამ როდესაც ჯოკონდაზე საუბრობთ, ეს ხა ძალიან ერთეულოვანი შემთხვევაა, რა, იმიტომ რომ ჯოკონდა უფრო კარგია. რატომ ჩვენ გვაქვს მაგალითად ვენეციის მაგალითი, რადგანაც არის ესეთი კითხვა მაქვს. რეალურად საუკუნეების განმავლობაში ქალაქი რო ვითარდებოდა, იქ იდგა რაღაც შენობები, ხო, იმას ანგრევდნენ ახალ საშენებას და ეს ჩვეულებრივი პროცესია ალბათ ქალაქ შენებლობაში. წარმოიდგინეთ, რომ თქვათ, არ ვიცი, სვეტიცხოველის ამშენებელს ეთქვა, აქ ეკლესია დგას პატარა და ხა ამის დანგრევა არ შეიძლება, ძველია, ისტორიულია და ეს სვეტიცხოველი აქ არ უნდა აშენდეს და ამაზე რო ყოფილიყო მაშინ ეს კამათი რაღაც სვეტიცხოველი არ იქნება. არა, არა, გოგი, აქ მაშინ მე დავაზუსტებ რაღაცნაირად, ვერ ჩაბეტია წინა პასუხის დროში, გამოყოფილ დროში. აქ საუბარი არის იმაზე, რომ უბრალოდ ნება არ არსებობს ამშენებების გადარჩენის. იმისთვის, როდესაც გამოიყოფა ხელისუფლება გამოყოფს აურაცხელ თანხას იმისთვის, რომ მართლა ჩეჩმებივით მომრავლდეს პოლიციის შენობები, მე ვერ ხვდები რისთვის მჭირდება. მართლა ვერ ხვდები. იმის ნაცვლად, რომ არსებობდეს თქვას კულტურის კერები, ცენტრები, სტუდიები, აი ამას ეწყობოდეს ხელი, არა, იხნება მხოლოდ ბანკები და იხნება მხოლოდ პოლიციის შენობები. პოლიციის გამართლება არსებობს. ამოგვიჩენ. არა, გასაგებია, მაგრამ ჩვენ პოლიციურ სახელმწიფოს ვაშენებთ თუ ავაშენეთ უკვე? მე ეს მაინტერესებს. ანუ ნება როდესაც არ არსებობს რაღაცის გადარჩენის, ესე იგი ის არ გადარჩება. და კიდევ ერთ დავამატებდი, უბრალოდ ისეთი გადახვევა, არც თუ ლირიული, მაგალითად გუშინ წინ მოვდივარ, ყოველდილი დავდივარ და ნუ ქალაქში ვაკვირდები, ბევრ ამეს რა ფუჭდება, უფრო ზიანდება, ვიდრე რაღაც მართლა კეთდება. კოსტავას დაღმართზე სტელაში ალბათ ახალგაზრდა ღამით დახატეს შესანიშნავი რამ. ეს არის დიდი ღორის თავი. მობილურით მაქვს და არ მინახავს რა ადგილას? კოსტავას დაღმართზე ზუსტად ღვინის დასაჭაშნიკებელი. საჭაშნიკებელი. კი. დიდი ღორის თავი. იდეალურად არის გამოყენებული იქვე დაგდებული რაღაცა ქვის ლოდი, რომელიც დინგად შეღებეს. აა, ადრესატი წყარო იყო, როგორც მე. დიახ, დიახ, ზუსტად. და ამ ღორს თავზე ახურავს ქუდი და ეწერა პოლის. აა, იმ წუთში გადავიღე მობილურით და მართლა სტრაფი ნაბიჯი წავედი შინ, რომ დიდი ხარისხის ფოტო გადამეღო და ფოტოაპარატი სანამ ავიღე და მივედი, ეს პოლიცია უკვე წაშლილია. ნუ პოლიცია კარგად მუშაობს. ხო, მაგრამ რატომ მუსვა მე ამას ხაზს? იმიტომ რომ თქვათ, იგივე ინგლისი, ეს მარტო შექსპირის ქვეყანა არის, ეს ბენქსის ქვეყანაც არის და რამდენი ჩვენ იგივე გეი პოლიციელი გვყავს, თქვათ, ნანახი ბენქსის მიერ დანახული ლონდონის ქუჩებში. კარგი, გუდეშუის მომენტს დავუბრუნე, პოლიციის თემა ძალიან რთული თემაა და ეს ამას არ განვიხილავ. თამარ, თუ ბიდის ახლა ლაპარაკიო, თქვენ ძალიან კულტურული აქციები ქონათ. მეც ვიყავი ამ აქციების მონაწილე. არა ერთხელ შენიროთ ვიდექით ესეთი, მაგრამ ესეთ ჟარგონს ვიხმარ. მაინც ეჭვმა ხო ეს გუდიაშვილის მოედნის გადარჩენის აქცია საბოლოო ჯამში ეგრეთ წოდებულ სვეცკიტუს უკათ იქცა და არა რეალურ რაღაც წინააღმდეგობა. ეხლა მიდის საუბარი, რომ რაღაც ახალ ფაზაში უნდა გადავიდეს აქცია. და რა იგულისხმება ამ ახალ ფაზაში? ცოტა უკან დაბრუნდები და მეტყვი, რომ ესეთი სიმულაციები არ არსებობს, არსებობს ესეთი შესაძლებელია მხოლოდ, როდესაც ფასადი ნარჩუნდება და უკან მთლიანი შენობა ახლით ჩანაცვლდება ხოლმე ეგრეთ წოდებულ ფონურ შენობებზე, ანუ ნაკლებად ღირებულ შენობებზე. საქართველოს კულტურის სამინისტრო და სახელმწიფომ აიღო თბილისში 1700 ძეგლზე კურატორობა, მას მიენიჭა კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი და მას აქვს
ვალდებულება, რომ ეს შენობა დაიცვას ისეთ. ნუ როგორც მიანიჭა, ისე გადაანიჭებს, ეგ არ არის. აი ეს შენობა გუდიაშვილის მოედანზე არსებული შენობების 90% არის კანონით დაცული. ამაზე არ ცელდება, აი ის რაც შეიძლება სხვაგან გარჩადა. რაც შეიძლება მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან უკვე მთელ მსოფლიოში აქტიურად დაიწყო ისტორიულ-კულტურული მემკვიდრეობის დაცვა, განსაკუთრებით ურბანული, ჩემუშავებული მილიონი კონვენცია, ქარტია, რა ვიცი, ყველაფერი, რომელსაც ყველასთან შეერთებული ვარ. კარგი, აქციები რას აპირებთ და რას ვაპირებთ? მე აბსოლუტურად მე ზაღში მე ამ შემთხვევაში თქვენ ოპონენტად ხოლმე უნდა გამოდიო, რომ ეს თქვა მომარეობა მავალდებულებს და აბსოლუტურად ხშირად არის ხოლმე აი ეს ჩვენ დამე მესიჯები, რომ ეს გადაიქცა კარნავალ და ტუსოკად, გასაგებია, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი იყო, იქ მოვიდა ძალიან ბევრი ადამიანი, რომელმაც სად წარმოდგენა არ ქონდა, სად იყო გუდიაშვილის მოედანი. და ეხლა ძალიან კარგად იციან და ეხლა დაგეგმილ აქციებს უკვე თვითონ მოდიან და თვითონ გვეკითხებიან, როდის იქნება შემდეგი აქცია. და აი რამდენიმე აქცია ამის კარნავალების შემდეგ დაახლოებით ორი აქცია უკვე აღარ ქონდა კარნავალის სახე, უბრალოდ თქვით რომ ვიკრებებით, რადგან გავარკვიოთ ახლა. ხალხი მაინც მოდი, კი ცოტა მოდის, მაგრამ მაინც მოდის და ძალიან ბევრი კიდე ინტერნეტ სივრცეში, ეს რა ქართული სცენია ინტერნეტ სივრცეში და დალაიქება და აქციაზე მოსვლა ცოტა უჭირთ ხოლმე. ეხლა რა გასაგები ამ კარნავალმა, რაღაცა თავისი ფორმა მოძებნეთ, გადაიარა, ხა ჭირდება რაღაცა ახალი, იმიტომ რომ პირისპირ აღმოჩნდით რაღაცა უმართავ მანქანასთან, რომელიც გადაგვივლის, იმიტომ რომ უკვე ძალიან ბევრ ქალაქში მიმდინარეობს ერთდროულად რეაბილიტაცია, არ ითვალისწინებენ არანაირი ექსპერტების დასკვნებს, არ უგულველყოფენ იმ ადამიანების დასვის, არ არის აი მასკე და პირიქით ცდილობენ რომ მეც ამ ადამიანების რეაბილიტაცია მოახდინონ. ექსპერტები, არა მარტო ქართველი, არამედ იუნესკოს ექსპერტების ასაც უგულველყოფენ და ჩვენ შედეგი მივიღეთ, რომ ბაგრატი გადაიტანეს წითელ ზონაში, ანუ ძალიან დიდი შანსია რომ ბაგრატი და მცხეთა ამოიღო და სამწუხაროდ ამაზე პასუხს არავინ არ აგებს შემდეგ. ეხლა შაბათს ინვესტორი შეგპირდა რომ მოვიდოდა და მერის წარმომადგენელი და გვეტყოდნენ თუ რა უნდა, რა არის დაგეგმილი და ასე გითხარ რომ თქვენაც იმდოდათ ისკეთდებაო. ჩვენ მივედით ლიტერატურის მუზეუმში, მაგრამ ისინი არ მოვიდნენ და არათუ არ მოვიდნენ, საერთოდ ტელეფონსაც აღარ იღებენ. ეხლა 4 შაბათს თითქოს გადაწყვეტეს რომ შესაძლებელია შევხვდეთ და გვითხრან რა. ჩვენ ველოდებით ეხლა 4 შაბათს თუ არა და მერე იწება უფრო რაღაც. ისიც რა არის, ისინი ძახიან რომ ეხლა ესეთი მდგომარეობა კოკორო, ისინი იძახენ რომ პროექტი არ არსებობს. არ არსებობს კვლევა, არ არსებობს არანაირი პროექტი, თუმცა მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები, თუმცა გაწმენდითი სამუშაოები არ არის ფანჯრების ჩამოხსნა და აი მის მოხსნა, ეს უკვე არის დემონტაჟი და ამას ჭირდება კვლევა, იმიტომ რომ მუშა ვერ გადაწყვეტს რა არის გადასაღრელი და რა არ არის გადასაღრელი. აი ეს ამ ეტაპში ვართ ახლა, ჩვენ თუ ეს ამას თვალი დახუჭეთ ცოტახანი, ეს თლიანად მოახდენენ ამის დემონტაჟს. კარგი, ბოლო ძალიან მოკლედ. შეიძლება ლამაზ რაღაც საინტერესოა რომ გამოვაჩინოთ იმათი სახე უბრალოდ რეალურად. სადა დროში ძალიან. ესე იგი ამ შეხვედრაზე, ესე იგი ამ ირაოს წარმომადგენელმა თქვა ესეთი რამ. მოკლედ აქ გაკეთდება კი მინსკავსებული შენობები, უმაღლესი ჰაი-ტექი, მოკლედ სასტუმროები, დინები, რაღაცები, მიწისქვეშა ავტოსადგომებით და რაც თავარია, და მეოთხარი, უბრალოდ არტისტებისთვის სივრცე აღარ ჩება მეთქი ჰაი-რიც კი. როგორ ჩვენო გათვალისწინებული გვაქვს რომ ბოლო სართულზე ერთი პატარა ოთახი გამოუყოთ ხატვარს რომ იაროს ხოლმეო კიბეებზე, ანუ მე წარმოვიდგინე რომ ხატვარი ბერეტით არის დეკორაცია, რომ დეკორაცია იქ მაცხოვრებელმა მართლა იმ ყველგან მავალი შავი მანქანით ხო, როდესაც ბინა სანამ ბინაში შევა ან გამოვა, რომ დაინახოს იქ ხატვა. აი, შიდოს ნერვები. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის პირველ რიგში, გისურვებ წარმატებას, მართლა მეთანხმებით ამას. მოხედავთ ისე რაღაც ოპონირებას ვცდილობდი, აბსოლუტურად გეთანხმები. სინამდვილეში არსებობს რაღაცა ისე შემრჩუნებას ნამდვილად ღირს. ეს გაგაზნობიცეთ, ეს არა განახლებადი. ამას თუ დავკარგავთ, ვეღარაფერი ვეღარ ავარავთ. ეს იყო რუბრიკა კულტურული ომები მატრიცაში, სულ რამდენიმე ელემენტი დარჩა, რეკლამის შემდეგ განვიხილოთ. მატრიცა თანდათან ბოლუსკენ მიდის, თუმცა დასრულებამდე ჯერ კიდევ არის დრო, დრო რომელიც გასული კვირის საინტერესო მოვლენებს უნდა დაუთმოთ. დღეს ლარიანის ისტორიას მოგიყვებით. ჩვეულებრივი ბანალური ერთლარიანის ავერსზე დიდი ერთიანით, რევერსზე საქართველოს სახელმწიფო გერბით და წარწერით საქართველო. ალბათ ყველას გქონიათ. გინახავთ მაინც. რა შეიძლება იყიდო ერთ ლარად?
Арт ისე დიდი ხნის წინ ქართული ტელევიზიების ეთერში დაახლოებით იმავე თემაზე გამოკითხვას, რომელიღაც ლატარიის კომპანია ატარებდა. ერთი განსხვავებით ლარის ნაცვლად კითხვაში 50 თეთრი ფიგურირებდა. Пасухები ადვილად პროგნოზირებადი იყო. ვიმგზავრებ, ვიყიდი პურს, ასანს, ასგრამ არახს, ნიშნულოვანს ვერაფერს. Მგზავრობა და პური უკვე გაძვირდა, მაგრამ ჩავთვალოთ, რომ არაფერი შეცვლა. Мესამე კლასის დონეზე არითმეტიკის ცოდნაც კი საკმარისია, რომ გამოთვალო. Ერთლარად ორჯერ იმგზავრებ, შეიძლება ორ პურს, ორ კოლოფ ასანს, 200 გრამ არახს. Нишнолованс араферс графаში ამ შემთხვევაში არაფერი იცვლება. Ნულზე გამრავლების შედეგი ნებისმიერ შემთხვევაში ნულია. Სულ მარტივი ლოგიკაა, თუმცა როცა საქმე საქართველოს ეხება, ლოგიკა რატომღაც არ მუშაობს. დაახლოებით 15 წლის წინ მაშინდელმა პირველმა ლედიმ განაცხადა, კარგი დიასახლისისთვის ოჯახის შესანახად ყოველთვიურად 8 ლარი სრულიად საკმარისი თანხაა. ნანული შევარდნაძის ამ ფრაზას მაშინ კინაღამ რევოლუცია მოყვა. თუმცა როგორც აღმოჩნდა, საქართველოსში უფრო მოხერხებული დიასახლისიც არსებობს. მაგალითად ჩვენი დედა-დედოფალი, ხალბატონი გიული ალასანია. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მონაცემებით პრეზიდენტის დედამ ერთლარად, რვათ არა, ერთლარად, ბათუმში ჯავახიშვილის ხუთში მდებარე საჯარო რეესტრის ყოფილი შენობა, 1556 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობა და მასზე მიმაგრებული 987 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი შეიძინა. სულ სხვა გაქანების ქალია ხალბატონი გიული. შესაძლოა არ დაიჯეროთ, თუმცა ალბათ გემახსოვრებათ, როგორ გადასცა პრეზიდენტმა ეგრეთ წოდებული პირდაპირი მიყიდვის წესით იმავე ერთლარად ავტომობილები მოსამართლეებს, ან წნეთის აგარაკი ნინო ბურჯანაძეს. თვითონვე უპასუხეთ მარტივ კითხვას. ვინ უფრო გიყვართ? გლდანინაძალადევის რაიონის მოსამართლე თუ დედა? იგივე საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს მაჭარაში ერთლარად გასხუსებული სხვა ობიექტების შემთხვევებით შეისწავლა. აღმოჩნდა, რომ სულ ასეთი ობიექტი 52-ია. ჩამოთვლას არ დავიწყებ, თუმცა აუცილებლად მინდა გითხრათ, რომ გასხვისებული შენობებიდან ერთ-ერთი ყოფილი სანაოსნოა. 4706 კვადრატული მეტრი ნაგებობა, 5196 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთით. ობიექტის საპრივატიზაციო ღირებულება 4 მილიონ ლარს აღემატებოდა. მყიდველები ძირითადად უცხოელები არიან და რაც უფრო მნიშვნელოვანია, მათი კომპანიები ძირითადად სახელმწიფოსთან ხელშეკრულების გაფორმებამდე რამდენიმე დღით ადრეა რეგისტრირებული. სამართლიანობისთვის ვიტყვი, რომ პრეზიდენტის დედა მქონების პარალელურად გარკვეული ვალდებულებების მიიღო. კერძოდ, ჩესკრიდვიდან 12 თვის ვადაში, ანუ 2012 წლის დეკემბერში, ერთლარიან შენობაში 60 მოსწავლეზე გათვლილი საშუალო სკოლა უნდა ამოქმედდეს. უნდა განხორციელდეს არანაკლებ 500,000 ლარის ინვესტიცია. სკოლის ამოქმედებიდან 5 წლის ვადაში უნდა დასაქმდეს არანაკლებ საქართველოს 30 მოქალაქე. ცუდად არიშგებს, მაგრამ ირკვევა, რომ ხელშეკრულების თავდაპირველ ვერსიაში მოსწავლეთა რაოდენობა შემცირდა. 150-დან შემცირდა. თანამშრომელთა რაოდენობა პირველად ხელშეკრულებაში 95-ში შეადგინდა. შესაბამისად, აღებული ვალდებულება უკვე 3-ჯერ შემცირდა. იგივე ვითარება სხვა ინვესტორების შემთხვევაშიც. როგორც არ უნდა იყოს, შემეძლია ძალიან სარფიანი წინადადება შევთავაზო პრეზიდენტის დედას. მზად ვარ ბათუმში, ჯავახიშვილის ხუთში მდებარე საჯარო რეესტრის ყოფილ შენობაში, 1556 კვადრატული მეტრი შენობა ნაგებობითა და მასზე მიმაგრებული 987 კვადრატული მეტრი არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთით 10 ლარი გადავიხადო. 1000%-იანი ამონაგები ინვესტიციაზე თანაც 6 თვეში ცუდი არაა. იარაღითა და ნარკოტიკებით ვაჭრობაზე უფრო სარფიანიც კია. მადრესაში სულ ორი ელემენტი დარჩა. პირველში გასული კვირის უალტერნატივო გმირზე გესაუბრებით. ამ რუბრიკას ორი მარტივი კითხვით დავიწყებ. რატომ უნდა ედოს ზრდასრულ მამაკაც ჯიბეში ვაზელინი? და რამდენ ზრდასრულ მამაკაც იცნობთ, რომელსაც ჯიბით ვაზელინი დააქვს? რიტორიკაში რომ არ ჩამეთვალოს, მე თქვენთან ერთად ვუპასუხებ. პირველ კითხვაზე რამდენიმე ვარიანტი მაქვს, მათ შორის ძალიან უწყინარის და ისეთის, რაზეც საჯარო მსჯელობა მეუხერხულება. სამაგიეროდ მეორე კითხვაზე პასუხი მარტივია. არც ერთს. თუმცა 24 აპრილის შემდეგ მინიმუმ ერთი ასეთი ადამიანი საქართველოს პარლამენტში მეგულება. მარმეულის მაჟორიტარი დეპუტატი, ფრაქცია ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრი სულეიმანოვი აზერი მირზას ძე. რა მიზნით ატარებს ბატონი სულეიმანოვი მინერალური ზეთისა და პარაფინის მყარი ნახშირბადების ნაერთს უცნობია. ენციკლოპედიას თუ დაუჯერებთ, ვაზელინი ძირითადად ელექტროტექნიკურ მრეწველობაში, მედიცინაში, კოსმეტიკაში, კოროზიის წინააღმდეგ და სექს ინდუსტრიაში გამოიყენება. საქართველოს პარლამენტის ოფიციალურ ვებგვერდზე სულეიმანოვი ეკონომისტადაა მოხსენებული. Упро конкретული მონაცემები არ არსებობს. შესაბამისად, ნებისმიერი მსჯელობა სპეკულაცია იქნებოდა. საკუთარი აზრიც არ მაქვს, რადგან აზერი სულეიმანოვის არსებობა მხოლოდ მას შემდეგ შევიტყვე, რაც საქართველოს ხალხის ღირსეული რჩეული სულეიმანოვი არანაკლებ ღირსეულ ჯონდი ბაღათურიას საპარლამენტო ტრიბუნასთან მიუხვდა, ვაზლინიის შიშლა და ამორჩევლები კიდევ ერთხელ გაახალისა.
ვაზელინი და პოლიტიკა დიდი თემაა. შეიძლება ითქვას ამოუწურავიც, განსაკუთრებით საქართველოში. Марто испакти ром джибеши вазелини националური მოძრაობის წევრს აღმოჩნდა და არა ვთქვათ ფრაქცია ერთობა სამართლიანობისთვის რომელიმე წარმომადგენელს თავისთავად ნიშანდობლივია. Მაგრამ ჩემი რემარკის ფორმატი ასეთი რანგის პრობლემების განხილვას შეუძლებელს ხდის. ამიტომ თავი დავანებოთ. ყველაფერი რაც ამ საკითხზე შეიძლება ითქვას, მხოლოდ თქვენი ფანტაზიის მასშტაბზე და გაფუჭებულობის ხარისხზეა დამოკიდებული. Სულეიმანოვი ბაღათური ეს ჭიდილში ვაზელინი მხოლოდ ეპიზოდია, სახალისო უცნაური ნიშანდობლივი, მაგრამ მხოლოდ ეპიზოდი. Полос да полос титуеული ადამიანი თავისით წყვეც რაედოს ჯიბეში და რისთვის. Упро მნიშვნელოვანი საკითხი სულეიმანოვის მიერ გამოყენებული ლექსიკა. Самцухарот ჩვენი სომეხი კოლეგა ბატონი ჯონდი ბაღათურიანი თავის სომხურ აზრზე დარჩა. Ეს აზრი სულეიმანოვის ზუსტი ციტატაა. Არასამთავრობო ორგანიზაციების ერთმა ნაწილმა პარლამენტარის გამოსვლას უკვე უწოდა სიძულვილის ენა. თავისი დამოკიდებულება გამოხატა ნაციონალურმა მოძრაობამაც, როგორც ყოველთვის შემტევ სტილში. Мартული პარტია ერთის ხრივ საკუთარ წევრ შენიშნოს აძლევს, მეორის ხრივ კი ოპოზიციის დეპუტატს ყველა მის გამოხტომაზე სათანადო პასუხით ემუქრება. სიძულვილის ენას თუ ამოვიღებთ, გამოდის რომ შემდეგ ჯერზე მხოლოდ ვაზელინს გამოიყენებენ. თვითონ სულეიმანოვმა საქციელი უკვე მოინანია და საგანგებო განცხადებაც გაავრცელა. ქართველები, აზერბაიჯანელები, სომხები და სხვა ეთნიკური წარმომავლობის მოქალაქეები ერთი ქვეყნის, საქართველოს შვილები ვართ და ბაღათურიას და მისნაირების პროვოკაციების მიუხედავად ერთი სახელმწიფოს, საქართველოს საზოგადოების თანაბარ და სრულუფლებიან წევრებად ვრჩებით. აი ეს ჯონდის ჯინაზე. ინციდენტი ამოწურულია. აზერი სულეიმანოვს ყველანი უყვარვართ. მადლობა. ერთადერთი საკითხი, რაც ჯერ კიდევ უხერხულობას ქმნის, სულ ცოტა ხნის წინ რობერტ სტურუასთან დაკავშირებული ისტორიაა. ქსენოფობიური განცხადებებისთვის სტურუას რუსთაველის თეატრი დაატოვებინეს. რეჟისორი ახლა მოსკოვშია, ამბობენ რომ მას ლონდონში ცელიან. აზერი სულეიმანოვი კი კვლავ საქართველოს მეშვიდე მოწვევის პარლამენტის წევრად რჩება. ასეა, ყველას თავისი ადგილი აქვს. თავისი ადგილი აქვს მატრიცასაც. Тук сурт гвецვიოთ გამოგვიგზავნეთ მეილი მისამართზე რომელსაც ახლა ვხედავთ. Გპირდებით მომავალ გადაცემაში ყველაზე საინტერესო სახალისო და კრიტიკულ წერილებს პირდაპირ ეთერში წავიკითხოთ. გამორჩეულ ავტორებს კი სტუდიაშიც მოვიწვევთ. ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში მარტო პოლიტიკოსები და ეგრეთ წოდებული ცნობილი სახეები ხომ არ ცხოვრობენ. ამიტომ შევხვდეთ ერთმანეთს მატრიცაში. თუნდაც ხვალ საღამოს. ზუსტად 10 საათზე, 9-ზე. ნახვამდის.